2003 წლის შემოდგომაზე რუსეთის სპეცსამსახურებმა ოპოზიციის ლიდერის მიხეილ სააკაშვილის მკვლელობა შეუკვეთეს. ნაციონალური მოძრაობა და პირადად სააკაშვილი არ უნდათ რომ თავრობაში მოსულიყო ისინი ეს არიან დასავლელი და შემოთავაზა რომ ხელი შებიშალა ნაციონალურ მოძრაობაზე სამეგრელოში. ამაზე ყველა და იმასაც თავაზობდნენ რომ მილიონები დოლარს გადაგებდით რომ ფიზიკური ლიკვიდაციაზე თუ თახალდა. ამის შემდეგ როცა მოხდებოდა რაღაც ფიზიკური ლიკვიდაცია საქართველოს ჩვენ ყველას გავაჩი გადაგიყვანდა რუსეთში და თანხმოვანზე აქცენტა რა აკისპეჩენი რომ ხოდელობა ჩვენი აჯახები. საგზაო ინციდენტის გამო მკვლელებმა დავალება ვერ შეასრულეს. მიხეილ სააკაშვილი გადარჩა. წლის 2 ნოემბერს შევარდნაძის ხელისუფლებამ აშკარად გააკალბა საპარლამენტო არჩევნების შედეგები, რაცაც საერთო სახალხო მღელვარება მოჰყვა. მასობრივმა მშვიდობიანმა აქციამ პიკს 23 ნოემბერს მიაღწია. მოსახლეობის პროტესტმა ედუარდ შევარდნაძეს გადადგომა აიძულა. ვარდების რევოლუციის შედეგად საქართველოში დემოკრატიული განვითარების წინაპირობა შეიქმნა. საქართველო, რომელიც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ პერმანენტულ კრიზისში იმყოფებოდა, დამოუკიდებელი სახელმწიფოს ჩამოყალიბებას თავიდან შეუდგა. შევარდნაძის რეჟიმისგან ახალმა ხელისუფლებამ სეპარატიზმით დანაწევრებული ქვეყანა, კორუფციით გაჯერებული სახელმწიფო აპარატი, განგრეული ეკონომიკა და მძიმე სოციალური ფონი მიიღო. შიდა პრობლემების გარდა საქართველო რუსეთის მუდმივ ზეწოლას განიცდიდა. ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკის საკუთარ ორბიტაზე დაბრუნებას კრემლი ნებისმიერი მეთოდით ცდილობდა. რუსეთს კავკასია საკუთარი გავლენის სფეროდ მიაჩნდა. საქართველოს კი რეგიონში სტრატეგიული ადგილი ეკავა. ვარდების რევოლუციის შედეგად მოსულმა ხელისუფლებამ პროდასავლური დემოკრატიული კურსის შესახებ პირველივე დღეებში განაცხადა. 2004 წლის 4 იანვარს საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა. მოსახლეობამ მიხეილ სააკაშვილი ხმათა აბსოლუტური უმრავლესობით აირჩია. მე საქართველოს პრეზიდენტი ღვთისა და ერის წინაშე ვაცხადებ, რომ დავიცავ საქართველოს კონსტიტუციას, ქვეყნის დამოუკიდებლობას, ერთიანობას და განუყოფლობას. დემოკრატიულმა სამყარომ ახალგაზრდა ენერგიულ ლიდერს სალსახა მხარდაჭერა გამოუცხადა. ახალმა ხელისუფლებამ რამდენიმე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი დასახა, რომელთა შორის პირველ ადგილას ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ამ მიზნისათვის საქართველოს ეკონომიკური და სამხედრო გაძლიერება იყო. სახელმწიფომ, რომელმაც კავკასიის რეგიონში მოსკოვისგან დამოუკიდებელი პოლიტიკის გატარება განიზრახა, რუსეთის გაღიზიანება გამოიწვია. По всей видимости,
те, кто это делают, полагают, что антироссийская направленность нынешней политики отвечает интересам грузинского народа. Не думаю, что это так. Не думаю, что ახალი ხელისუფლების წინააღმდეგ კრემლმა აპრობირებული მეთოდი გამოიყენა და საქართველოს მისი ერთ-ერთი რეგიონი დაუპირისპირა. ტერმინი მეხუთე კოლონა 1936 წლის ოქტომბერში ესპანეთის სამოქალაქო ომის დროს გაჩნდა. გენერალი ფრანკო ამ განსაზღვრებას მოწინააღმდეგის ზურგში მოქმედი დაქირავებული რაზმების მიმართ იხენებდა. ფრანკოს მსგავსად მეხუთე კოლონა საქართველოში რუსეთსაც ჰყავდა. Но сегодня пора принимать решение, пора закладывать камни, не разбрасывать, а закладывать. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელი ასლან აბაშიძე კრემლიდან პირდაპირ იმართებოდა. შევარდნაძის პერიოდში აჭარა საქართველოს შემადგენლობაში მხოლოდ ნომინალურად შედიოდა. ასლან აბაშიძე რეგიონის ერთპიროვნული მმართველი იყო. ჩოლოქის ხიდთან ადმინისტრაციულ საზღვარს პატარა დიქტატორის ერთგული შეიარაღებული რაზმები იცავდნენ. რუსეთის მხარდაჭერით ასლან აბაშიძე საკუთარი დამოუკიდებლობის დემონსტრირებას ღიად ახდენდა. მას გულთბილად ხვდებოდნენ კრემლში. იგი ხშირად იღებდა რუს პოლიტიკოსებს ბათუმში. მოსკოვის მერთან იური ლუშკოვთან აბაშიძემ ერთობლივი სამშენებლო პროექტიც კი წამოიწყო. საკუთარი ქვეყნის დედაქალაქში, თბილისში, ის თავის მმართველობის პერიოდში არც ერთხელ არ ჩასულა. როდესაც მმართველი პარტიის ლიდერები, ხელისუფლების წარმომადგენლები, ხელმძღვანელები აცხადებენ, რომ ასლან აბაშიძე არის ნომერი პირველი მტერი საქართველოსი, როდესაც მისგან ქმნიან თავად ხატს მტრისას, ასლან აბაშიძემ უნდა იყოს სულელი, რომ ამ სიტუაციაში ფეხი ჩამოდგას თბილისში. აბაშიძე მუდამ საუბრობდა თბილისიდან წამოსულ საფრთხეზე და ღიად აცხადებდა, რომ ცენტრს აჭარაში ომის დაწყება სურს. Как-нибудь, чтобы войти, ворваться сюда. А вы знаете, чем это кончается всегда? В итоге мы видели это в Абхазии, в Осетии. Когда безжалостно расстреливали, убивали. И они хотят сделать все это здесь. Здесь. სეპარატულ იდეოლოგიას მოსახლეობაში აჭარის ტელევიზია ავრცელებდა, რომელსაც გიორგი თარგამაძე ხელმძღვანელობდა. გამარჯობათ. სატელევიზიო ეთერშია აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში მოხდარი მოვლენების ამსახველი ყოველკვირეული გადაცემა. იდეოლოგიური მანქანის ასაწყობად მან შეუზღუდავი ფინანსური რესურსი მიიღო. თარგამაძემ ასლან აბაშიძის ნდობა იმდენად გაამართლა, რომ აღორძინების სიით დეპუტატის მანდატიც კი დაიმსახურა და მისი ფრაქციის ერთ-ერთი ლიდერი გახდა. საინფორმაციო ფრონტის გარდა აბაშიძემ თბილისთან დაპირისპირების კიდევ უფრო სერიოზული ნაბიჯი გადადგა. რუსეთის მხარდაჭერით აჭარაში შეიარაღებული ნაწილების ინტენსიური ფორმირება დაიწყო. ამ სფეროს პირადად კოორდინირებდა გენერალ-ლეიტენანტი იური ნეტკაჩოვი. აბაშიძის სამხედრო არსენალი იმ პერიოდის საქართველოს შეიარაღებული ძალების არსენალს რამდენჯერმე აღემატებოდა. რუსეთის გათვლით საქართველოს ხელისუფლებას, რომელიც ქვეყნის სათავეში სულ რამდენიმე თვე იმყოფებოდა, სეპარატიზმის აღსაკვეთად შესაბამისი ძალა და რესურსი არ გააჩნდა. თუმცა ვითარება კარდინალურად საწინააღმდეგო იყო. რამდენიმე თვეში შევარდნაძის პერიოდის სუსტ, მშიერ, უხელფასო და კორუმპირებულ პოლიციასა და არმიაში გარდატეხა მოხდა. კრემლისთვის მოულოდნელად საქართველოს ხელისუფლებამ მოქმედება ენერგიულად დაიწყო. 2004 წლის 15 მარტს
აბაშიძის მხარდამჭერებმა პრეზიდენტს ჩოლოქის ხიდთან გზა გადაუკეტეს. აბაშიძე ღიად ახდენს იმის დემონსტრირებას, რომ სააკაშვილი მისი წინამორბედის მსგავსად მხოლოდ თბილისის ლიდერია. ცოტა ხანში ბათუმის რეჟიმი უფრო რადიკალურ ნაბიჯებზე მიდის. რუსი ინსტრუქტორების დახმარებით 2 მაისს აბაშიძემ ხიდები ააფეთქა და რეგიონი იზოლაციაში მოაქცია. წლის 6 მაისს, გიორგოვის დღეს, აბაშიძის რეჟიმი დაემხო. რუსეთმა საკუთარი პროტეჟე ეულად არ დატოვა. ბათუმიდან მოსკოვში, ასლან აბაშიძე რუსეთის უშიშროების საბჭოს მდივანმა იგორ ივანოვმა პირადად წაიყვანა. დაიწყებენ აუცილებლად სროლას. და ვინმე რო რა არ დაიღუპოს, ძალიან გთხოვთ წადით. ძალიან გთხოვთ რომ დატოვოთ და სახლებში წახვიდეთ. დიდი მადლობა ყველაფრისათვის. კრემლში დაგეგმილი 2 ხელისუფლებიანობის სცენარი ჩაიშალა. იმავე წელს რუსეთმა შემაშფოთებელი ინფორმაცია მიიღო. 2004 წლის 29 ოქტომბერს ნატომ საქართველოსთვის ინდივიდუალური პარტნიორობის სამოქმედო გეგმა დაამტკიცა. საქართველომ ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციის პროცესი დაიწყო. რუსული პოლიტიკისთვის კავკასიის მიმართულებით ნატოს გაფართოება კატასტროფის ტოლფასი გახდა. საქართველო გაძლიერებას აგრძელებს. მიმდინარეობს არმიის და პოლიციის მოდერნიზაცია. ქვეყანაში ენერგიული ეკონომიკური რეფორმები იწყება. მრავალი წლის განმავლობაში პირველად სახელმწიფო ბიუჯეტი დეფიციტური აღარ არის. ქვეყანაში საინვესტიციო და სამშენებლო ბუდია. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა პირველში გამოიწვია ძალიან სწრაფად და რადიკალურად გატარებულმა რეფორმებმა, როგორც ბიზნეს გარემოს გაუმჯობესების თვალსაზრისით, ისე რა თქმა უნდა პირველ რიგში საბიუჯეტო სფეროს მოწესრიგებით. და შედეგად ამისა მივიღეთ ძალიან სწრაფი ეკონომიკური ზრდა. 8, 9, 10% ახლა უკვე პირველ ნახევარში ამ წლისა 12%-ს აჭარბებს. ეს არის ხო ისეთი ციფრები, რომ 4-5 წლის წინ ალბათ რომ გეკითხათ ნებისმიერი ექსპერტისთვის ან თუნდაც ჩვეულებრივი მოქალაქისათვის ალბათ ვერავინ დაიჯერებდა რომ ეს შეუძლებელი. რა თქმა უნდა მოხდა ძალიან ფართომასშტაბიანი ლეგალიზაცია ეკონომიკის იმ ნაწილისა, რომელიც 2004 წლამდე არ იყო მოქცეული მარიალში, რომელიც ექვემდებარება სტატისტიკურ დათვლას. საქართველოს მაგალითი გადამდები აღმოჩნდა. 2004 წლის 22 ნოემბერს უკრაინის ოპოზიციის ლიდერმა ვიქტორ იუშენკომ საპრეზიდენტო არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით კიევში საპროტესტო აქცია დაიწყო. ნარინჯისფერი რევოლუცია, რომელიც 2 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა, პროდასავლური ძალების გამარჯვებით დასრულდა. 2005 წლის 25 იანვარს ვიქტორ იუშენკო უკრაინის პრეზიდენტი გახდა. უკრაინა რუსეთის ორბიტიდან გამოვიდა. საქართველომ კი ახალი პარტნიორი შეიძინა. Прислушайся, шумят, нет, наши танки в тишине ночной, и небо синее над головой угрожает нам. 2005 წლის მაისში საქართველოსა და რუსეთს შორის დაპირისპირების ახალი ეტაპი დაიწყო. საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთისგან კატეგორიულად მოითხოვა სამხედრო ბაზების გაყვანა. 1999 წელს სტამბოლში ეუთოს სამიტზე მიღწეული შეთანხმების საფუძველზე
რუსეთს ბათუმის მე-12 და ახალქალაქის 62 ბაზა უნდა დაეცალა. მაგრამ შევარდნაძის ხელისუფლების დროს მოსკოვი ამ ვალდებულების შესრულებას აჭიანურებდა. სააკაშვილი 9 მაისს ამერიკის პრეზიდენტს ჯორჯ ბუშს შეხვდა, რომელიც თბილისში ორდღიანი ვიზიტით ჩამოვიდა. თავისუფლების მოედანზე სიტყვით გამოსულმა პრეზიდენტმა ბუშმა საქართველოს დემოკრატიის შუქურა უწოდა. საქართველოს მთავრობის პრინციპული პოზიციის შედეგად რუსეთი იძულებული გახდა სამხედრო ბაზების გაყვანაზე თანხმობა განეცხადებინა. 30 მაისს მიღწეული შეთანხმებით რუს ჯარისკაცებს საქართველოს ტერიტორია 2008 წლის ბოლომდე უნდა დაეტოვებინა. გენერალ-მაიორ აჩელო. სააკაშვილის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მოსკოვი საქართველოზე გავლენას კატასტროფული ტემპით კარგავდა. В исполнение предложений, содержащихся в послании последнего года. ამიტომ რუსეთის საგარეო პოლიტიკის ნომერ პირველი ამოცანა საქართველოს მთავრობის ნებისმიერი მეთოდით შეცვლა გახდა. В эти 2 дня голова кругом шла у жителей Сванети, вооруженных людей с обеих сторон, да у журналистов, фактически лишенных достоверной информации о спецоперации в Кадоре. Видимо, сейчас Квицане ищут близ села Ажара. В соседнем... კრემლმა ისევ ნაცად ხერხს მიმართა. 2006 წლის ივლისში კოდორის ხეობაში ამბოხი დაიწყო. ამბოხებას პრეზიდენტ შევარდნაძის ყოფილი რწმუნებული ემზარ კვიციანი ხელმძღვანელობდა. საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებამ კოდორის ხეობაში წესრიგის დამყარების თაობაზე კვიციანის უკმაყოფილება გამოიწვია. გასამხედროებული რაზმის, მონადირისა და აფხაზის სეპარატისტების მხარდაჭერით კვიციანმა დაუმორჩილებლობა გამოაცხადა. Обещают, что возьмут Квицане живых. კრემლი კვიციანს სოლიდარობას უცხადებდა. ჩაკეტილ ხეობაში რუსი ჟურნალისტები მისგან ინტერვიუს იღებდნენ, ხოლო რუსეთის ცენტრალური არხები მეამბოხეზე ვრცელ сюжетებს აკეთებდნენ. Это война, а не операция, говорит он про действия грузинских властей, которым, по словам Квицане, помогают и иностранные наемники. И арабы, и чеченцы. С одного я содрал маску, и как-то удивительно мне негр оказался. Საინფორმაციო მხარდაჭერა კვიციანს აფხაზურმა ტელევიზიამაც გამოუცხადა. Еще раз предупреждаю, будет кровопролитие. Я предупреждаю матерей, тех сыновей, которые находятся обманным путем в Кадорском ущелье. Заберите своих детей. ყოფილი რწმუნებული სააკაშვილისა და საქართველოს მთავრობის მიმართ მუქარას არ იშურებდა და ომით იმუქრებოდა. ეხლა შემოუშვებ მაგათ, მოდიანო ხო? არანაირი წინააღმდეგობა, მაგრამ უკან ჩაუხერგავ უკვე გზას. ჩაუხერგავ, არანა კი არ გავაჩერებ საკენში რომ უნდა გაჩერება. დავიკვდებ ეხლა წინ, უკნიდან დაუწყებ სროლას თუ არ წავლენ და ჩამოვიყვან აგერ. გაფხაზები აგერგანან გამზადებულები. მოსკოვის სცენარით ამბოხის პარალელურად თბილისში კვიციანის მხარდამჭერი აქციები უნდა დაწყებულიყო, რომელსაც მხარს ოპოზიციის ნაწილის დაუჭერდა. დაუჭიროთ მხარი ჩვენს გმირ ხეობას, მის მებრძოლ ხეობას, მის მებრძოლ ადამიანებს. თავდაცვის მინისტრს შეხვდა აფხაზეთის სახში. ხო, რა თქმა უნდა და რა იყო იცი?
მე საერთოდ არ ვიცნობ. არც იმას არ ვიცნობ, რის ქვეშ სამშვიდობო ძალების სარგალიო, ხო? ხო. არც იმას არ ვიცნობ და დამირეკა მე იმან კუპალბამ, ვისთანაც მე საერთოდ ყოველთვის აი ამ ვამყარებ, ხო? ხო. იმან დამირეკა და მითხრა რომ რა ხდებაო რა? ხო, და ახლა ხო. და მაგან შემომთავაზა. იცოდეო, ნუ როგორც მაშინ ადრე იყო, ერთი გარკვეული რაოდენობით დაგიდგები გვერდშიო რა, გარკვეული დიდი რაოდენობა თქვა და მოკლედ შენ მაგრამ დააგვირგვინე, სწორედ ძალიან ისეთი უხალისოდ იყვნენ, ხასიათი ჰქონდათ დაკარგული, საერთოდ საქართველოს არ გვინდა უიძახდნენ ხალხი აგერა. ეჩო, რა გამაგდით, გამაგდით. იცი რომ ავალიანი მუქარი საპასუხოდ ქართული სამართალდამცველები კოდორის ხეობაზე სრულ კონტროლს ამყარებენ. სპეცოპერაციის შედეგად ხვიციანმა ხეობა დატოვა და თავი აფხაზეთს შეაფარა. მოსკოვის სცენარი ჩაიშალა. საქართველო 13 წლიანი ინტერვალის შემდეგ აფხაზეთის ნაწილზე საკუთარი იურისდიქცია აღადგინა. ძვირფასო თანამემამულე. დღეს ქართულმა სახელმწიფომ ნიშნულოვანი გამოცდა ჩააბარა. ჩვენ მრავალი წლის შემდეგ აღვადგინეთ საქართველოს ხელისუფლების სრული კონტროლი აფხაზეთში კოდორის ხეობაზე. სხვადასხვა რეგიონებში არეულობის ინსპირირების პარალელურად რუსეთმა თბილისის წინააღმდეგ ეკონომიკური ბერკეტების გამოყენებაც დაიწყო. 2006 წლის ზამთარი საქართველოსთვის მძიმე გამოდგა. 23 იანვარს ქვეყანას ბუნებრივი აირის მიწოდება შეუწყდა. ჩრდილოეთ ოსეთის ტერიტორიაზე გამავალ მაგისტრალურ გასადენზე განხორციელებული დივერსიის შედეგად მილი რამდენიმე ადგილას დაზიანდა. ბუნებრივ აირთან ერთად საქართველოში ელექტროენერგიას გაითიშა. დედაქალაქში ნავთზე, შეშაზე და ბუნებრივ აირზე უზარმაზარი რიგები გაჩნდა. ასეთ პირობებში საქართველო თითქმის ერთი კვირა იმყოფებოდა. რუსულგას ხელისუფლებამ ალტერნატიული ვარიანტი გამოუძებნა. აზერბაიჯანის დახმარებით კრიზისი დაძლეული იქნა. ეკონომიკური დივერსიებით რუსეთი რამდენიმე მიზანს ისახავდა. ამ გზით კრემლი საქართველოს ეკონომიკური ზრდის შეჩერებას, ინფლაციის გამოწვევას და საინვესტიციო გარემოს გაუარესებას გეგმავდა. საქართველოს დასაშინებლად რუსეთი ღია სამხედრო აგრესიასაც მიმართავდა. მათი თვითმფრინავები საქართველოს საჰაერო სივრცეს სისტემატურად არღვევდნენ. 2007 წლის 12 მარტს რუსეთის ფედერაციის რამდენიმე სამხედრო ვერტმფრენმა კოდორის ხეობის სოფლები გენწვიში, აჟარა და ჩხალთა ტყუიამფრქვევები დაცხრილა. კრემლის წარმომადგენლებმა სოფლების დაბომბვაში ქართული მხარე დაადანაშაულეს. იმავე წლის 7 აგვისტოს რუსულმა სამხედრო თვითმფრინავმა სუ 25-მა გორის რაიონის სოფელ წითელუბანში 700 კილოგრამიანი ბომბი ჩამოაგდო. რუსეთის ოფიციალურმა წარმომადგენლებმა ეს ფაქტიც საქართველოს ხელისუფლების მიერ ინსპირირებულ პროვოკაციად მონათლეს. ამ პერიოდში რუსეთის სპეცსამსახურები საქართველოს ეკონომიკის და საგარეო პოლიტიკური გეგმების შესახებ ინფორმაციას ყველა საშუალებით, მათ შორის აგენტურული ქსელის მეშვეობითაც აგროვებდნენ. Алло, батон Нариман. Да. Добрый день, это Соколов, ты спасибо. Здрасте, как вы поживаете? Да все нормально, спасибо. Я просто хотел у вас спросить, вот сейчас
прессе идет, вроде бы Грузия хочет из СНГ выйти. Я даже не слышал. Нет, это, кажется, это слухи какие-то. То есть нереально. Потому что я знаю, что очень серьезно готовится эта встреча на саммит, это грузинский. Конечно, это нереально. არეულობის მოსამზადებლად მოსკოვი ნებისმიერ შანსს იყენებდა. საქართველოში მოქმედი აგენტურული ქსელი სააკაშვილის მთავრობით უკმაყოფილო ყველა ჯგუფისა და ფენის ურთიერთდაკავშირება შეუდგა. ქვეყანაში, სადაც რეფორმები მიმდინარეობდა, აუცილებლად მოიძებნებოდა ისეთი ხალხი, ვინც ახალ რეალობაში თავს დაჩაგრულად გრძნობდა. განათლების სისტემაში მიმდინარე ცვლილებებით უკმაყოფილო ჯგუფების შეკრებას. საკასო აპარატების შემოღებასთან დაკავშირებით მოვაჭრეთ აქციას. თუ ჯიხურების აღებით გამოწვეულ წინააღმდეგობას რუსეთი სათავისოდ იყენებდა. აქციებზე ხშირად პოლიტიკური განცხადებებიც ისმოდა. არავინ არ უვარდებით მიხეილ სააკაშვილის კაბინეტში ჯერჯერობით და არ ვაძევებთ იქიდან და აქამდე ნუ მიიყვანს სახე. სიტუაციის შემდგომი დესტაბილიზაცია რუსეთმა სუკის გენერლის გამოყენებით დაგეგმა. იგორ გიორგაძეს, რომელიც რუსეთის უშიშროების სისტემაში 1973 წლიდან მსახურობდა, საქართველოში შეიარაღებული გადატრიალება უნდა მოეწყო. 2006 წელს გიორგაძე, რომელიც 11 წლის განმავლობაში იძებნებოდა, ჩრდილიდან გამოვიდა და მოსკოვში გამართულ პრესკონფერენციაზე მოსახლეობას მხარდაჭერისკენ მოუწოდა. Хочу сказать своим соотечественникам, если их выбор будет сделан в пользу нас, то визовый режим с Россией исчезнет через 3 дня. არეულობა საქართველოში მოქმედ გიორგაძის პარტია სამართლიანობას უნდა მოეწყო. პარტია რუსეთის სპეცფონდებიდან სოლიდური ფინანსებით და იარაღით მარაგდებოდა. კრემლის მზადებამ შედეგი არ გამოიღო. 2006 წლის 6 სექტემბერს განხორციელებული სპეცოპერაციის შედეგად 29 ადამიანი დააკავეს. დაკავებულებს სამართალდამცავებმა დიდი ოდენობით თანხა და უამრავი იარაღი აღმოუჩინეს. ქვეყანამ წარმატება საგარეო სფეროშიც მიაღწია. 21 სექტემბერს ნატომ საქართველოსთან ინტენსიური დიალოგის დაწყების შესახებ გამოაცხადა. თბილისმა ჩრდილოატლანტიკური ალიანსისკენ მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა. მოსკოვმა სააკაშვილის ხელისუფლების შეცვლისკენ მიმართული ქმედება კიდევ უფრო დააჩქარა. ეს გადაიდგა ისტორიული ნაბიჯი. ნატოს მინისტრთა საბჭომ როგორც იქნა ძალიან დიდი ბრძოლის დიპლომატიური კონსულტაციების ბრძოლის საქართველოს დიდი ძალისხმევის შედეგად, ჩვენი მოკავშირეების ძალისხმევის შედეგად მიიღო გადაწყვეტილება საქართველოსთან ნატოს შორის ინტენსიური დიალოგის დაწყების შესახებ. რას ნიშნავს ეს? ნატოს აქვს რამდენიმე ეტაპი. ეს არის პარტნიორობა მშვიდობისთვის, ეს არის ინდივიდუალური პარტნიორობის გეგმა, ეს შეუძლია ნებისმიერ ქვეყანამ გაიაროს, მაგრამ უკვე ინტენსიური დიალოგით გადასვლა ეს ნიშნავს ნატოში შესვლის პროცესის შეუქცევადობას. სპეცსამსახურების მიერ სექტემბერში კიდევ ერთი წარმატებული ოპერაცია განხორციელდა. კონტრდაზვერვის სამსახურმა საქართველოში მოქმედი რუსეთის სამხედრო დაზვერვის ქსელი აღმოაჩინა. 28 სექტემბერს 4 რუსი ოფიცერი და 10-ზე მეტი ადგილობრივი მოქალაქე დააკავეს, რომლებიც საქართველოს შეიარაღებული ძალების შესახებ информациას მთელი ქვეყნის მასშტაბით აკრავებდნენ. Штук 30 колес покатились от Хашури туда, на запад. Вот, у них там эти Д-30. Вот. Ну и штук 20 колес там разных, КамАЗы там и все. 20 или 30? Не, штук 20 колес еще КамАЗов, дизельных всяких там, МАНов. В Грузии схвачены и брошены в тюрьму наши военнослужащие.
Это такой признак правопреемства политики Лаврентия Павловича Берия, как внутри страны, так и на международной арене. Ну, видимо, такая традиция. რუსი ჯაშუშები ქვეყნიდან გააწევეს. გამოაშკარავებულ მზვერავებს მოსკოვში ზარზეიმი დახვდნენ და გმირებად გამოაცხადეს. კრემლმა რუსი ჯაშუშების თბილისიდან გაძევება ეროვნული შეურაცხყოფის რანგში აიყვანა. Хочу вас поблагодарить за мужество, за то, что вы проявили свойственную российским офицерам выдержку и честь. რუსეთის დუმაში დეპუტატები ქართველ ერს და პრეზიდენტ სააკაშვილს შეურაცხყოფას ღია ტექსტით აყენებდნენ. Я хотел бы обратить свое выступление товарищу Сахову, извините, товарищ Саакашвили, после того, как он устроил такую дешевую постановку, шпионский постановка. Товарищ Сахов, извините, товарищ Саакашвили организовал новый детективный шпионский роман под названием «Кавказский пленниц 2». Но товарищи должны понимать, что шпион бывает тогда, когда есть секрет. Какой есть секрет в Грузии? В Грузии есть только 5 секретов. Первый секрет – сколько воров в законе в руководстве Грузии. Второй секрет – какого цвета танки в Грузии, причем оба. Третий секрет – почему вина Хванчкара, Кизмараули, Ахашени, Твиши разливают из одной бочки. Четвертый секрет. Какую задачку укрывает товарищ Саакашвили от жены из той получки, которую он получает у дяди Джо Сороса. И пятый секрет. Какую гадость разливают они вместо боржоми. Эти секреты мы знаем. И если других секретов нет, то нет и шпионов. Разработать меры по признанию референдумов о независимости Абхазии, Южной Осетии, а также Приднестровья и приступить к процедуре признания их независимыми государствами. Сейчас вот тот момент, когда российская политическая элита начнет себе задавать очень сильный вопрос. А для чего мы признаем территориальной целостности Грузии? Чтобы граждане России, проживающие в Абхазии, в Южной Осетии, знали точно, что они выдержат любую агрессию. И это будет защита и наших интересов. Предложить президенту приостановить вывоз войск с грузинской территории. Сколько еще лет будем кормить? Достаточно. Можно прекратить. Пусть сами живут как хотят. Хотят чистить ботинки, пусть чистят. რუსეთის მთელ ტერიტორიაზე ქართველების მასობრივი დევნა დაიწყო. ქართული გვარის გამო ადამიანებს ფიზიკურ და მორალურ შეურაცხყოფას აყენებდნენ. Мы их очень быстро, оперативно сажаем на самолет и без волокиты, без проблем, бесплатно направляем к себе на родину. დეპორტირებული საქართველოს მოქალაქეები რუსეთიდან თბილისში სატრანსპორტო თვითმფრინავებით პირუტყვის მსგავსად გადმოხავდათ. მოსკოვმა საქართველოს სრული ბლოკადა გამოუცხადა. შეჩერდა ყველა სახის სატრანსპორტო ურთიერთობა. შეწყდა ვიზების გაცემა. საქართველოდან აიკრძალა ღვინის, ჩაის, ციტრუსის და მინერალური წყლების ექსპორტი. მაგრამ საქართველოს მეზობლის დარტყმას გაუძლო. დანაკარგის მიუხედავად, ქვეყნის ეკონომიკამ განვითარების ტემპი ისევ შეინარჩუნა. სუსული ემბარგო ჩვენმა ეკონომიკამ წარმატებით გადალახა და გააგრძელა ესეთივე სწრაფის და ასევე გააგრძელდა ინვესტიციების შემოდინება, გააგრძელდა მოხმარების და საშუალო ფენის მიერ და ასე შემდეგ. ამიტომ ამ ემბარგომ რეალურად დიდი დანაკლისი ვერ მოუტანა ქვეყანას. დავკარგეთ ჩვენ დაახლოებით მთლიანი შიდა პროდუქტის 1%. რაც აღდგენადია ბუნებრივია, როცა ისდები წელიწადში 10 და მით უმეტეს 12% და ასე შემდეგ. უსიამოვნოა, მაგრამ აღდგენადია ძალიან მალე. რუსეთმა თავისი უბუნური პოლიტიკის მეშვეობით, რომელიც გამოიხატა ემბარგოებში, რომელიც გამოიხატა სხვადასხვა აკრძალვებში, სავიზო რეჟიმის შემოღებაში და ასე შემდეგ, ამით საქართველოს უფრო მოწყვეტა თავის ორბიტას და ჩვენ მეტად დამოუკიდებელი და მეტად ძლიერი გავხდით. პარადოქსია, მაგრამ ასეა.
ოქტომბრის დასაწყისში გამართულმა ადგილობრივმა არჩევნებმა მმართველი პარტიის სიძლიერე დაადასტურა. ქვეყნისთვის მძიმე პერიოდში ხალხმა ნდობა კვლავ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას გამოუცხადა. დაახლოებით 1 წლის განმავლობაში შეიძლება ოდნავ უფრო მეტი დროიდან საქართველოს ხელისუფლებას ჰქონდა ინფორმაცია, რომელიც მან მიიღო დასავლელი მოკავშირეებისა და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისგან რუსეთის გეგმების შესახებ, რომელიც მდგომარეობდა შემდეგში. ხელისუფლების ყველანაირი გზით შეცვლა, ნებისმიერი გზით შეცვლა, ნატოს და საქართველოს დაახლოების არ დაშვება და აფხაზეთის ситуацიის მოუგვარებლობა. Грузия и Россия расходятся в вопросах морали и расходятся в менталитете. Знаете, вот в данном случае склонен не согласиться, потому что мы проводим политику, которая, по крайней мере, мы хотим, чтобы она была моральной. 2007 წლისთვის რუსეთმა საქართველოსთან ბრძოლის აქცენტი შეცვალა. კრემლმა ქართულ პოლიტიკურ ელიტაში ამბიციური და სააკაშვილის მმართველობით უკმაყოფილო პირების ძებნა დაიწყო. მოსკოვის ყურადღება ბადრი პატარკაციშვილმა მიიპყრო. კრიმინალური მაქინაციების გზით პატარკაციშვილმა რუსეთში უზარმაზარი კაპიტალი დააგროვა. მას ეკუთვნოდა კომპანია ლოგოვაზი, ტელეკომპანია ORT და მრავალი სხვა საწარმო. ერთ-ერთი ვერსიით პატარკაციშვილის სახელს უკავშირდებოდა რუსი ჟურნალისტის ვლად ლისტევის მკვლელობა. მის წინააღმდეგ მოსკოვმა სისხლის სამართლის საქმე აღძრა. რუსეთიდან დევნილმა პატარკაციშვილმა თავი საქართველოს შეაფარა. თბილისში იგი 8 წლის წინ გამოჩნდა. მილიარდერი პატარკაციშვილი კარგ დამოკიდებულებაში იყო ედუარდ შევარდნაძესთან. ახლო ურთიერთობა ჰქონდა აჭარის მმართველ ასლან აბაშიძესთან. 2003 წელს საპარლამენტო არჩევნებამდე 6 თვით ადრე ოლიგარქმა ტელეკომპანია იმედი შექმნა, რომლის საშუალებითაც საკუთარი ინტერესების აქტიური ლობირება დაიწყო. შეიქმნა მედია ჰოლდინგი იმედი ინვესტირებულია საერთო ჯამში 32 მილიონი. პატარკაციშვილის საინფორმაციო პოლიტიკას აჭარაში ასლან აბაშიძესთან გამოცდილი გიორგი თარგამაძე ხელმძღვანელობდა. ვარდების რევოლუციის შემდეგ პატარკაციშვილი ახალ ხელისუფლებასთან ახლო ურთიერთობის დამყარებას შეეცადა, მაგრამ მისმა ფსონმა არ გაამართლა. პატარკაციშვილის გაზრდილი ბიზნეს ამბიციები სააკაშვილის მთავრობამ არ დააკმაყოფილა. გვინდოდა სახელმწიფოსაგან იჯარით აგვეღო 9-10 ნავსადგომი ფოთის პორტში. სამწუხაროა, მაგრამ ტენდერი დაემსგავსა აუქციოს, სადაც გამოჩნდა სხვა სტრუქტურა, რომელსაც ჩაწერილი ჰქონდა, რომ ის 60,000-ით ბოდის მოგიხდით, მეც გადაიხდიდა, ვიდრე ნებისმიერი პირველ ადგილზე გასული წინააღმდება და ჩვენ ვერ შევძელით ამისი აღება. მოსკოვის გათვლით ხელისუფლებაზე განაცხენებული ოლიგარქი სააკაშვილის მთავრობის დასამხობად შესაფერისი კანდიდატურა იყო. მოხდა შეთანხმება. პატარკაციშვილი პირადად უნდა ჩადგომოდა სათავეში ხელისუფლების შეცვლის ოპერაციას. სამაგიეროდ რუსეთში მის წინააღმდეგ დევნა შეწყდებოდა. ამანსის სახით რუსეთის გენერალურმა პროკურატურამ პატარკაციშვილს წაყენებული ბრალის მნიშვნელოვანი ნაწილი მოუხსნა. Я бы на месте России сейчас, конечно, бы снял розыск с Бадри Саакашвили и закрыл бы там все уголовные дела в отношении него. Это была бы небольшая, но все-таки форма поддержки. А зачем Россия поддерживает его? Ну, мне кажется, что имеет смысл его поддержать. რუსული სპეცსამსახურების დახმარებით
პატარკაციშვილს სააკაშვილის უახლოეს გარემოცვაში პარტნიორი უნდა ეპოვა. ეს პირი პოპულარული, პრინციპული და პატრიოტული იმიჯის მქონე ადამიანი უნდა ყოფილიყო. არჩევანი ირაკლი ოქრუაშვილზე შეჩერდა. ცნობილი იყო, რომ გაუწონასწორებელი ხასიათის ოქრუაშვილი ხელისუფლების სხვადასხვა წევრებთან კონფლიქტში ხშირად შედიოდა. გარდა ამისა, თავდაცვის მინისტრი მერკანტილური თვისებებით გამოირჩეოდა. საკუთარი გარემოცვის კორუმპირებულ ინტერესებს ოქრუაშვილი ყოველთვის მკვეთრად იცავდა. ყოველივე ეს რუსული სპეცსამსახურებისთვის იდეალურ მასალას წარმოადგენდა. შიდა ქართლის რწმუნებული, გენერალური პროკურორი, შინაგან საქმეთა მინისტრი და ბოლოს თავდაცვის მინისტრი. ხისტი ხასიათის ოქრუაშვილს ამბიცია საკმარისზე მეტი ჰქონდა. დრები ხართ მეტი არაფერი თქვენი მოგებული ომის გადამოხანა. აი წალებოდე! 2006 წელს, როდესაც იგი თავდაცვის მინისტრობიდან ეკონომიკურ სფეროში გადაიყვანეს, მან ეს გადაადგილება გავლენის დაკარგვა ჩათვალა. იუკადრისა 6 დღეში განცხადება დაწერა და თანამდებობა დატოვა. განაწყენებულმა მინისტრმა და განაწყენებულმა ოლიგარქმა საერთო ენას სწრაფად გამონახეს. ერთობლივი მოქმედებების თაობაზე მოლაპარაკებები ლონდონში, ირაკლი ოქრუაშვილისა და ბადრი პატარკაციშვილის სახლებში მიმდინარეობდა. ძირითადი მოვლენების გათამაშებამდე რუსული სპეცსამსახურები სამოქმედო სცენარის ყველა დეტალს აზუსტებდნენ. რუსეთის საელჩო საფარქვეშ მოქმედი რეზიდენტურა ოპოზიციის განწყობას ამოწმებდა. Алло, Владимир Вениаминович. Да, звонит. Ну как поживаете, как дела? Да все нормально, как у вас дела? Ничего, нормально, пока нормально. Может, я к вам завтра подъеду где-нибудь часов там в 5? В часов 5? Ну, в 6 можно тогда. И как удобней? Половина седьмого. Полседьмого, да? Да. Я вас приветствую, маэстро. День добрый, как вы живы, здоровы? Ничего, спасибо, как вы? Нормально. Где находитесь? Ну, у меня сейчас встреча, я вот только сел. Значит, я кончу это где-то через час-полтора. Это к 2 часам. Может, мы к 2 часам встретимся? Где? Ну, давайте на Шардене, там посмотрим, где. На Шардене, да? На Шардене, там, где вот этот... У фонтанчика, да. Да, в 2. В 2. Добро. Договорились. А там найдем место. Все, пою, там найдем. Едь. კონტრდაზვერვის დოკუმენტი, შინაგან საქმეთა სამინისტროს მასალა. სახალხო მღელვარების გამოწვევა სკანდალური ბრალდებების გავრცელებით. ოქრუაშვილი თვლის, რომ მართალია მას ბრალდებების დამადასტურებელი რაიმე დოკუმენტი არ გააჩნია, მისი წარსული ახლობლობა პრეზიდენტთან მის სიტყვებს დამაჯერებლობას შესცეს. ოქრუაშვილის ბრალდებებს შორის ყველაზე სკანდალური იქნება ის, რომ თითქოს პრეზიდენტმა მას პატარკაციშვილის მოკლა დაავალა, რასაც მოგვიანებით დაადასტურებს პატარკაციშვილი. მოხდება ამ ბრალდებების ფართო ტირაჟირება პატარკაციშვილის მიერ კონტროლირებადი მედიისა და რუსული მედიას საშუალებებით. პარალელურად, სამხედრო ნაწილებში მოხდება შეიარაღებული დაპირისპირება ოქრუაშვილის მომხრეებსა და მოწინააღმდეგეებს შორის. კონფლიქტურ რეგიონებში მოხდება საქართველოს შეიარაღებული ძალების სისუსტის დემონსტრირება ფართომასშტაბიანი საომარი აქციების გარეშე. ბოლო ეტაპზე მოხდება კონფლიქტის ზონებში პროვოკაციები. ქართული სოფლების დაცხრილვა ცხინვალის გარშემო და ახალი გზის ბლოკირება კოდორის ხეობაში, რათა შეიქმნა შტაბეშტილება, რომ სააკაშვილს არ შეუძლია საკადრისი პასუხი გასცეს აგრესორს. ერთ-ერთი ნაბიჯი იქნება პრეზიდენტისათვის ეკლესიის გახლეჩვის დაბრალება. ტელეკომპანია იმედი მოსახლეობას მოუწოდებს გამოსვლებში აქტიური მონაწილეობისაკენ. გამოსვლების კულმინაცია დაგეგმილია ნოემბერში, რაც მნიშვნელოვნად მიაჩნიათ ვარდების რევოლუციასთან ანალოგიების დემონსტრირებისთვის. რუსთაველზე მასობრივი საპროტესტო აქციები ნებისმიერი საბაბით უნდა გადაზარდონ მასობრივ არეულობაში. ოქრუაშვილის შეიარაღებული მომხრეები დაიკავებენ სასიცოცხლო ობიექტებს, სახელმწიფო დაწესებულებებს, პარლამენტს, თბილისის მერიას და ასე შემდეგ.
ოქრუაშვილი გამოაცხადებს დროებითი მთავრობის შექმნის შესახებ. იმედის საშუალებით საზოგადოებისთვის საპატივცემულო ადამიანები მოუწოდებენ პრეზიდენტს არ გამოიყენოს ძალა და გადადგეს. ოქრუაშვილი პოლიტიკას 1 წლის შემდეგ 2007 წლის სექტემბერში დაუბრუნდა. ირაკლი ოქრუაშვილი მე მას მივესალმების აღმშვიდობის როგორ ჯანდებით. იმედის ეთერში მისმა გამოსვლამ დაადასტურა რომ გეგმამ მოქმედება დაიწყო. პრეზიდენტმა დაგიკვეთათ პატარგაჩვილის ლიკვიდაცია? კონკრეტულ სიტყვებს ვიძახ. ის უნდა მოვიცილოთ როგორც მოიცილეს რაფიკ ხარიჯი. ეს გახდათ ლიბანის პრეზიდენტი, რომელიც აღდგეს საკუთარ მანქანაში. მოსკოვს საქართველოს ეს საბოლოო იერიშისათვის ყველაფერი მზად ჰქონდა. ერთის მხრივ თავისი ოლიგარქიული წრეების მეშვეობით შემორიგებული და საქართველოს ხელისუფლებისადმი მტრულად განწყობილი მილიარდელი პატარკაციშვილი. მეორეს მხრივ საქართველოს ოპოზიციურ პოლიტიკურ წრეებში საკუთარი აგენტურის ფართოქსელი. პატარკაციშვილი მზად იყო თავისი მედია რესურსი ტელეკომპანია იმედი სრულად გამოეყენებინა სააკაშვილის წინააღმდეგ შეთქმულებაში. ის მზად იყო დაეფინანსებინა ოპოზიციური პარტიები. დაეფინანსებინა ოქრუაშვილი, რომელიც გადატრიალების ლიდერი უნდა გამხდარიყო. იმედის დაცვის სამსახურების საფარქვეში პატარკაციშვილი თავის ხელქვეითების მაისურაძისა და ბერიძის მეშვეობით სერიოზულ გასამხედროებულ შენაერთებს ქმნიდა. გადამწყვეტ მომენტში ხელისუფლების ძალადობრივი დამხობისათვის. შეთქმულების ყველა რგოლსა და კომპონენტს შორის დამყარებული იყო მჭიდრო კავშირი. მთელ სქემას FSB-ს უფროსის მოადგილე კალმაგოროვი ხელმძღვანელობდა. შეერაღებული ძალების მეოთხე ბრიგადაში ცოტა ხნის წინ სროლის ხმა ისმოდა ადგილზე მობილიზებულია. გეგმის მიხედვით ოქრუაშვილის მხარდამჭერებმა ერთ-ერთ სამხედრო ნაწილში ინციდენტი მოაწყვეს, მაგრამ ამბოხი ჩაიშალა. რუსულმა სცენარმა კორექცია განიცადა და საბოლოო სახები იყო. პარლამენტის წინ ხალხმრავალი მიტინგის ორგანიზება და ხელისუფლების წინააღმდეგ ვარდების რევოლუციის მოდელის გამოყენება. იმედის ეთერი ტელემიმართვა ოქრუაშვილმა მას შემდეგ გააკეთა, რაც სამართალდამცავებმა გორის რაიონში ანტიკრიმინალური ოპერაცია დაიწყეს. ოპერაციის შედეგად ოქრუაშვილის მიერ კონტროლირებადი კლანი გაანეიტრალეს, რომელსაც შიდა ქართლში პრეზიდენტის ყოფილი რწმუნებული მიხეილ ქარელი ხელმძღვანელობდა. რამდენიმე დღეში გამოძალვის, ფულის გათეთრებისა და თანამდებობის ბოროტად გამოყენების ბრალდებით დააკავეს ირაკლი ოქრუაშვილის. ოქტომბრის დასაწყისში ოქრუაშვილმა გამოძიებაზე იმედის ეთერში გაკეთებული ყველა განცხადება უარყო. ჩემი მხრიდან აღნიშნული განცხადების გაკეთება გამოწვეული იყო პოლიტიკური დივიდენდების მიღების მიზნით. თუმცა ამან რუსული გეგმის განხორციელებაზე გავლენა მაინც ვერ მოახდინა. 2 ნოემბრის აქციისთვის სააკაშვილის ხელისუფლების რეფორმებით უკმაყოფილო ყველა ფენის მობილიზებისთვის მუშაობა მიზან მიმართულად მიმდინარეობდა. საჭირო იყო ხელისუფლების მიმართ სიძულვილის ყველა მეთოდით დანერგვა, რომ შემდგომ გამართლებული ყოფილიყო ყველა მოქმედება ხელისუფლების ძალადობრივი დამხობის ჩათვლით. 2 ნოემბრამდე რამდენიმე დღით ადრე ხელისუფლებამ ოპოზიციის ლიდერები გააფრთხილა, რომ აღკვეთდა ნებისმიერ ძალადობას და თუ აუცილებელი გახდებოდა კონსტიტუციური წესრიგის დაცვისთვის გამოიყენებდა ლეგიტიმურ ძალას. აქცია 2 ნოემბერს გეგმის მიხედვით დაიწყო. იმ გზით, რომელიც ჩვენ დიდი ხანია დაუგეგმეთ, მივახციოთ იმას, რომ ქვეყანაში
მოვიდეს ის ხელისუფლება, რომელიც ხალხის ხელისუფლება იქნება. Я убежден, что грузинский народ достоин лучшего будущего, и в этом он может опираться на поддержку Российской Федерации. Молодцы! Спасибо грузинам, что они стоят. Стоят. Если бы я была возможность, я бы им направил полевые кухни, которые здесь стоят. Он должен уйти. Он должен уйти. ფორმალური მოთხოვნა საპარლამენტო არჩევნების აპრილში გამართვა იყო. თუმცა ეს მოთხოვნა შემდეგ უკვე პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნით შეიცვალა. События в центре грузинской столицы разворачиваются по новому сценарию. Лидеры грузинской оппозиции пригрозили властям радикальными действиями, если их требования не будут удовлетворены. На митинг в Тбилиси собрались несколько тысяч человек, и если изначально звучали лишь призывы назначить парламентские выборы на весну, а не на осень будущего года, то теперь уже слышны требования с отставкой президента. მინდა გითხრათ ერთი რამ. ჩვენ ყველანი ვითხოვთ საქართველოს პრეზიდენტის გარეშე. პარლამენტის თავმჯდომარემ არაერთხელ მოიწვია ოპოზიციის ლიდერები დიალოგზე. მაგრამ ამაოდ მათი ინტერესი არა შეთანხმება, არამედ სიტუაციის უმართავობამდე მიყვანა იყო. სამ საკითხთან დაკავშირებით ხელისუფლება ძალიან სერიოზულად იყო მზად დიალოგისათვის, კონკრეტული წინადადებებისათვის. ჩემი ამ ნათქვამის შემდეგ სამწუხაროდ მე გავიგონე, ხომ დათმე სამი, დათმობენ მეოთხესაც. არ შეიძლება ასე საუბარი. თავდაპირველი გეგმის საწინააღმდეგოდ აქციამ მხისიერ შედეგს ვერ მიაღწია და იგი მრავალდღიან პროტესტად ტრანსფორმირდა. მიუხედავად ოპოზიციის ლიდერთან ნაწილის მცდელობისა, 2 ნოემბერს ხალხს ვერ უბიძგეს ძალადობრივი მოქმედებებისკენ. $50,000 კაცი გედგათ იქა და ვერაფერი ვერ უქენით, თო თქვენ გიჟები ხართ, ბიზია ვიღაცა ხართ, თო? ნისკუსაიტი სუჯბუ გაიგეშენ. ო, ვეცებით. ეხლა დაურეკავ მე. აიგერეთ. კარგი, აბა თქვენი ჩით, დავაი. კაროჩე გავარა რა, უნიჭოები ხართ, ბოზიშვილი ვიყო რა. მე არ მეგვისა ვერ დავზარი ეს ხალხი. ხო იცი რა ხდება ის საბჭოა თუ რაღაცა არა. მაგათი დებილი დედა მე მაგსაბჭოში თუ გინდა, თო მაგსაბჭოში ეხლა რო იმასაკნა, ხო ერთი ეხლა რაც მახსენდება, просто არ მინდა ეხლა რო დღია ტექსტით და ის ლაპარაკი. ერთი 4-5 კაცი ბიჭო ვიღაცა ყლებს უსმენს, თო? ის წვერებიან ის ყლე ხაინდრავა და ის როა. რუსთაველის გამზირზე მიმდინარე მიტინგს ხალხი ნელ-ნელა აკლდებოდა. შექმნილ ვითარებაში პატარკაციშვილი დიდი თანხის სანაცვლოდ ისევ ოქრუაშვილის კარტის გათამაშებას ცდილობს. ყოფილი თავდაცვის მინისტრი სააკაშვილის წინააღმდეგ იმედის ეთერში ახალი ბრალდებებით გამოდის. ყველა ის ფაქტი, რომელიც მე სააკაშვილთან დაკავშირებით მოვიყვანა, შეესაბამება სიმართლეს. ხელისუფლება ოპერატიულ მასალას აქვეყნებს, სადაც ჩანს, რომ ოქრუაშვილი პატარკაციშვილის დაკვეთით მოქმედებს და საკუთარი მერკანტილური ინტერესები გააჩნია. ალო, მომისმენთ? ხო. ინად მოხმარება თუ არა? რაში? მეკონი მოხმარება ჭირდება და. ნახე 1-2 დღე და მე შემეხვიათ. მომისმენთ? ხო. აუ, ვისაც უთხარ თავრობა გადააყენოს მოკლედ. პრემიერ-მინისტრი დამშრომლობს და მიტინგი დაუწყო. გეუბნები. ვინ არის მაგისი ტესტი კაცო? მაგი იქ მაგი ბატრეთდეგანი რაღაცებს ჩალიშვებენ, ნაგვარებენ. მე ჩავედი რატო იცი მიუხენში. მაგამ თქვა ფული შატანა იქა რა. ჩაუტანა ეს ფული და მაგარა შემეშალა რა. ძალიან ბლომად ფული ჩაუტანე რა.
გამიგე? სადა ხარ ახლა მითხარე? ეხლა გამოვოდი ლაშასკარ რა. გამოვიდე. მე პროსტა მე ხა გაგიჟებული ვარ რა ეს რა დაუწყნარდი კაცო ფულის გამო მაგის ფულის ტარების გამო ლონდონიდან იმაში მიუნხენში მე რაღაცას მაგალითად პატივი ვეცით ვასა მთხოვა რაღაც ხო მომიტინგეთა რაოდენობის შემცირების გამო აქციის მოთავეები რუსთაველზე მუდმივი დესტაბილიზაციის წყაროს შექმნის გადაწყვეტილებას იღებენ პატარკაციშვილის გეგმით ნებისმიერი ინციდენტის დრამატიზება 9 აპრილის ანალოგიებით манипулირება იმედის ეთერში სიტუაციას ხელისუფლებისათვის უმართავს გახდეს. ოპოზიცია რუსთაველზე კარვების ქალაქის აგების გადაწყვეტილებას იღებს. ტელეიმედი მითითებას იღებს დაელოდოს ნებისმიერ, თუნდაც მცირე ინციდენტს. მაშინ არ ვიცი შენ გითხარი თუ არა, გიორგისთან ვიყავით რა? ხო. ну ადრეთი 2 კვირის წინ ალბათ. ხო და მე მის ადეიშვილი და ვებხვაძე თუ მე და ვებხვაძე მარტო აღარ მახსოვს რაღაცა ლაპარაკი იყო კაცო რასაპირებს თქო იყო 2 ნოემბრის მერე შაბათი რა ან კვირა ხო და მე ხავ არაფერსო შაბათ-კვირაო და ясნე რომ არაფერსო და აი მე ამოთხე მე თაი რაღაც 2 შაბათს ველი თქო და არა 2 შაბათს არა 3 შაბათს არის ხდომაო ხო და რაღაც პიკეტირება იქნებაო და ясნეა რომ იმადგანო იქნება წინააღმდეგობაო და ძალიან ჯახი აიწევაო და ხა 3-4 ადამიანი იქ რომ ამას რაღაცა მოუვიდესო და რაღაც ნუ ანუ მოგწესო მე წარმოედგინე იმათ როგორ გადაჯეგავს ეს ხალხი რუსთაველის გამზირზე ხუთდღიანი საპროტესტო მანიფესტაციების შემდეგ სამართალდამცავმა ორგანოებმა 7 ნოემბერს დილას სამანქანო მოძრაობა და საზოგადოებრივი წესრიგი აღადგინეს წესრიგის აღდგენა საპატრულო პოლიციის ზალებით განსაკუთრებული ინციდენტების გარეშე მოხდა. ამ პერიოდში პარლამენტის შენობის წინ მხოლოდ 150-მდე მანიფესტანტი იმყოფებოდა. ამდენად სამანქანო გზის გადაკეტვის საჭიროება აღარ არსებობდა. თბილისის მერიის სამსახურები რუსთაველის გამზირის დასუფთავებას შეუდგნენ. მერიის განცხადებით, თუ მანიფესტანტებს სურვილი ექნებოდათ, მათ შეეძლოთ საპროტესტო აქცია პროსპექტის გადაკეტვის გარეშე გაეგრძელებინათ. თუმცა ვითარება მაინც დაიძაბა. ნუ ატყობს პროვოკაცია, თქვენ პარლამენტარი ხართ, ამიტომ პოლიციას ასე არ უნდა ელაპარაკო. პოლიციელი არიგინება პოლიციელი ძალიან ხო პროვოკაციაზე ნუ მაგეთ ხარ, ძალიან არა ვარ მე მათხოვარი პარლამენტარი. წინასწარ დაგეგმილი სტრატეგიის მიხედვით ტელეიმედმა მიუხედავად იმისა, რომ დილის 8 ნახევარზე მოძრაობის გახსნისას არც ერთი მოქალაქე არ დაშავებულა, 9 აპრილის ანალოგიებით манипулირება დაიწყო. მოუწოდებთ მოვიდეს აქ, დავავდაროთ ეს დაწინააღმდეგე ხელისუფლება. ყველას რუსთაველის გამზირზე დავამთავროთ ეს ხელისუფლება. რუსეთის სპეცსამსახურების მიერ მმართველმა ოპოზიციის ლიდერთა ერთმა ნაწილმა საკუთარ მომხრეებს საპატრულო პოლიციის მიერ დაწესებული შემზღუდავი ხაზის გარღვევისკენ და პროსპექტის გადაკეტვისკენ მოუწოდა. პოლიციასა და მომიტინგეებს შორის ფიზიკური შეხლა შემოხლა აღინიშნა. მომიტინგეებს დაშლისკენ რამდენჯერმე მოუწოდეს. შემდეგ კი რუსთაველის გამზირზე სპეცრაზმა მანიფესტანტთა წინააღმდეგ წყლის ჭავრი და ცხელმსადენი გაზი გამოიყენა.
დემონსტრანტებმა რიყეზე გადაინაცვლეს. პარლამენტის სპიკერის ნინო ბურჯანაძის მოწოდება მოლაპარაკების თაობაზე ოპოზიციის ლიდერებმა არ მიიღეს. ნინო ბურჯანაძე ითხოვს შეხვედრას მის კაბინეტში. იყავით მაგრად, ჩვენ უკან დასახევი არ გვაქვს. ჩვენი ქვეყანაა ჩვენს უკან. უნდა დავამთავროთ ეს ხელისუფლება. ერთი საათი კიდე ველოდებით თელ საქართველოს რიყეზე და მერე ჩვენ ვიცით რასაც ვიზამ. მიხეილ სააკაშვილმა საკუთარ ერს მოუწყო 9 აპრილის 7 ნოემბერს. დაგბევის ხარისხის სიმაღლე გავდა 9 აპრილს. ვითარება კიდევ უფრო დაიმუხტა. გაისმა ხელისუფლების ძალადობით დამხობის მოწოდება. პატარგაციშვილმა ამ ვითარებაში მიმართვა გაავრცელა. სადაც მან სააკაშვილის ხელისუფლებას ფაშისტური უწოდა და მოქალაქეებს მისი დამხობისკენ მოუწოდა. ეს წუთია გავრცელდა ბიზნესმენ ბადრი პატარგაციშვილის განცხადება, რომელსაც ახლა მე ჩაგიკითხავთ. სააკაშვილის ფაშისტური რეჟიმი განწირულია. სააკაშვილის რეჟიმმა აჩვენა, რომ არაფრით განსხვავდება იმ კომუნისტურისგან, რომელთა ჯარისკაცების დამნაღმელთა ნიჩმებით უჩერხავდნენ თავებს მოქალაქეებს 1989 წლის 9 აპრილს. სიმბოლურია, რომ ზუსტად დღეს 7 ნოემბერს ბოლშევიკური პუტჩიდან 90 წლის თავზე საქართველო ახალ ტრაგედიას განიცდის. ნურავის შეეპარება ეჭვი, რომ მთელი ჩემი ძალღონე, ჩემი მთელი ფინანსური რესურსი უკანასკნელი თეთრის ჭათვით გამოყენებული იქნება საქართველოს ფაშისტური რეჟიმისგან გასათავისუფლებელ. პატარგაციშვილის ტელევიზიამ სურათის დასამძიმებლად ხმა გაავრცელა, რომ სპეცრაზმი სამების საკათედრო ტაძრის დასარბევად მიემართებოდა. რიყის აქციის დარბევის შემდეგ მომიტინგეების ნაწილმა თავის სამების საკათედრო ტაძარს შეაფარა. ხალხი ამ დრომდე იქ იმყოფება. პირდაპირ ეთერში ნათია მიქიაშვილს ვრთავთ. ნათია, რა ვითარება არის ამ დროისათვის? რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები უკვე სამების საკათედრო ტაძრისკენ დაიზრენ. მიუხედავად იმისა, რომ სულ აქ რამდენიმე ასეული მოქალაქე გაიყო დარჩენილი, რომელიც სამების საკათედრო ტაძარში სალოცავად ამოვიდა, ამ ინფორმაციის გავრცელებისთანავე სამების საკათედრო ტაძარს მოაწყდა ხალხი. ხალხის რაოდენობა აქ წუთზე მატულობს. რამდენიმე წუთის წინ ახალგაზრდებს ჰქონდათ წრეშეკრული, კითხულობდნენ მამაოჩვენოს. ქვემოდან ქუჩიდან ამოსული ადამიანები ამბობდნენ, რომ სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები კვლავ ისვრიან რეზინის ტყვებს. ნამდვილად როგორც კი სამების საკათედრო ტაძრის ეზოს გაცდებით გაზის სუნის შემოსადენი გაზის სუნი, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა გამოიყენეს როგორც რუსთაველის პროსპექტზე, ასევე რიყეზე. ჯერჯერობით ინფორმაცია იმის შესახებ აპირებენ თუ არა ნამდვილად ამოსვლა სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები, პოლიციის თანხლებით სამების ტაძრის ეზოში. ეს ინფორმაცია ჯერჯერობით დაზუსტებული არ გვაქვს. ჩვენ თუ რამე მასალა მოვიპოვეთ ამის შესახებ, ან თუ ნახეთ კადრები, როდესაც უკვე სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები მოდიან ტაძრისკენ, ამას მაყურებელს აუცილებლად შევთავაზებთ, თუმცა ქუჩიდან ამოსული ადამიანები პანიკაში არიან, იმიტომ რომ არ არის გამორიცხული, როგორც ისინი ამბობენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს და თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებმა მოსახლეობა და აქციის მონაწილეები, რომლებიც თავის სამების საკათედრო ტაძრის ეზოს შეაფარეს, აქაც დაარბიან. ძალიან დიდი მადლობა. ნათია მიქიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში სამების საკათედრო ტაძარს დარბეულ მომიტინგეთა ნაწილმა შეაფარა თავი, თუმცა როგორც ჩანს, მათთვის არც იქ ყოფნა არის უსაფრთხოდ განსვრცელდება ცნობა, რომ სამებისაკენ სპეცდანიშნულების რაზმი დაიძრა. ამ ინფორმაციის გადამოწმებას ჩვენ ახლა ამას ვითარება საბოლოოდ უმართავი უნდა გაეხადა. რასაც უკვე მოყვებოდა წინასწარ მომზადებული და კარგად შეიარაღებული ჯგუფების ამოქმედება. მიუხედავად იმისა, რომ ოპერაციის შედეგად რამდენიმე ათეული ადამიანი დაშავდა, მთავარი მიზანი მიღწეული იყო. 7 ნოემბრის არეულობა მსხვერპლის გარეშე დასრულდა. იმედის მაუწყებლობა შეწყდა. ბოლო წუთებამდე ტელეკომპანია მასობრივი არეულობის კიდევ უფრო გაღრმავებას ცდილობდა. მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ პრეზიდენტმა საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა.
სახელმწიფო გადატრიალების რუსული გეგმა ჩაიშალა. ამიტომ მე მივიღე გადაწყვეტილება და მაქვს ესეთი წინადადება და გადაწყვეტილება, რომ საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდეს 2008 წლის 5 იანვარს. გადმოვიტანოთ აქეთ. ჩავატაროთ ახლა. ჩავატაროთ ზედმეტი გადადების გარეშე. იმიტომ რომ მე როგორც ამ ქვეყნის ხელისუფალს ჭირდება თქვენგან არაორაზროვანი მანდატი იმისა, რომ გაუკლავდეთ ყველა საგარეო საფრთხეს, გაუკლავდეთ ყველანაირ ზეწოლას საქართველოზე, გაუკლავდეთ საქართველოს ტერიტორიების ანექსირების ცდილობას, გაუკლავდეთ ზაყრულ გეგმებს საქართველოს ტერიტორიების მითვისების, რომელიც აბსოლუტურად ზუსტად არსებობს, გაუკლავდეთ იმ გეგმებს, რომელიც მოქმედებაშია, რომ საქართველოს არიონ, საქართველოს შეარყიონ, საქართველოს მიმართწმენა შეარყიონ, ქართულ ხალხს ერთხელ და სამუდამოდ ხელი ააგებიონ თავისუფლებაზე და დაგვაბრუნონ 1921 წელს საქართველოს ანექსიის, საქართველოს დამონების, საქართველოს დემოკრატიის აღსასრულის პერიოდში. 7 ნოემბრიდან რამდენიმე დღის შემდეგ საქართველოს ტერიტორია ბოლო რუსმა ჯარისკაცმა დატოვა. 1 декабря 2007 года группа российских войск на Кавказе прекращает свое существование. თუმცა სამშვიდობო კონტინგენტის სახით რუსეთი ჯერ კიდევ აგრძელებს აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში ვითარების დესტაბილიზაციას.